Сандро, ჩვენი დღევანდელი საუბარი შეეხება უკრაინის წინააღმდეგ დაწყებულ ომს და ომის დასრულების პროცესში თურქეთის როლის მიმოხილვას. გამომდინარე იქიდან, რომ უკრაინისთვის თურქეთი წარმოადგენს სამხედრო იარაღის ერთ-ერთ მსხვილ მიმზოდებელს. Განსაკუთრებით აღსანიშნავია უპილოტო საფრენი აპარატი ბაირაქტარი, რომელიც ამ ომის სიმბოლოთაც ჩამოყალიბდა და უკრაინელებმა სიმღერაც კი მიუძღვეს. Параллельно там ещё хедают, что Турция и Русетис и нам дека аруертеба санкции и инарчунуებს тфил дипломатиურ ურთიერთობებს. Полуцлепში ხვდები თურქეთის უთანხმოებებს დასავლეთთან და რიგ საკითხებში რუსეთთან დაახლოებას. Თუმცა ომის დაწყების შემდეგ ერდოღანმა განაცხადა, რომ ისე მოიქცევა როგორც ნატოს წევრი სახელმწიფო. Გარკვეული პერიოდის შემდეგ კი ბოსფორის სრუტე ჩაკეტა რუსული სამხედრო გემებისთვის. Საინტერესოა როგორ შეაფასებთ თურქეთის ამგვარ ქცევას, რა ინტერესები ამოძრავებს მას და რა როლი აქვს ამ ომში. Турქეთის მდგომარეობა უკრაინის კონფლიქტთან მიმართებაში ძალიან საინტერესოა. ერთი მხრივ აშკარად ჩანს, რომ თურქეთი უკრაინისადმი სიმპათიით განწყობილი და მის რეკმენდებებს რეალურად საკუთ უკრაინის მხარდაჭერაც კი შეიძლება ეწოდოს, მაგრამ მეორე მხრივ გასული წლის რამდენიმე წლის განმავლობაში გაკეთებული გეოპოლიტიკური არჩევანის და მათი შედეგების გამო თურქეთი ვერც რუსეთთან ვერ გაწყვეტს ახლო ურთიერთობებს, რასაც მთელი რიგი მიზეზები გააჩნია. Первое решение არის ეკონომიკური მიზეზები. Რა კუთხითაც თურქეთი რუსეთ-უკრაინის ომიდან ნებისმიერი შედეგის მიუხედავად საკმაოდ დაზარალებული გამოვა. Первое решение დავიწყოთ იქიდან, რომ თურქეთი ერთის მხრივ ბუნებრივი აირის და ნავთობის მხრივ, მეორეს მხრივ კი განსაკუთრებით მცენარეული ზეთის და პროდუქტების მხრივ საკმაოდ არის როგორც რუსეთზე, ისე უკრაინაზე დამოკიდებული. Энергетику та ам ყველაფრის სტრაფასე სტრაფად კომპენსირება თქმის შეუძლებელია. Მართალია ირანისადმი სანქციების ახსნის შემთხვევაში ენერგეტიკული მხრის კომპენსირება გარკვეულწილად შესაძლებელია, მაგრამ აქ არის ერთი მომენტი. Ის სამაყო აკუიუს ბირთვული რეაქტორი, რომლის საშუალებითაც თურქეთი მედოვნებდა, რომ ელექტროენერგიის მოხმარება შეიძლება გადაიყვან და კლიენტად არის დამოკიდებული რუსების ნოუ-ჰაუზე და კეთილდებაზე და ძალიან დიდი მნიშვნელობისა, თუმცა საკმაოდ კაბალური ხელშეკრულების პირობებით შენდება და შეიძლება ითქვას, რომ ნახევარზე მეტად რუსების რუსეთის სახელმწიფო საკუთრებაში იქნება და ფაქტობრივად როსატომი ამუშავებს მას, მაგრამ აქ არის ერთი მომენტი. Რუსეთის ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის, რომ ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი, რაც მათ თურქეთზე გავლენის მოხდენა შეუძლიათ, სწორედ ენერგორესურსებია და თუკი გრძელვადიანი პერსპექტივით შევხედავთ, აკუიუს დასრულება რუსეთის ინტერესებში არ არის, რადგანაც თურქეთს როგორც ნატოს წევრ ქვეყანას ყოველთვის ექნება ის ბერკეტი, რომ ამ სადგურიდან რუსები აიძულოს, რომ წავიდნენ და ასეთ შემთხვევაში დიდი რისკი იქნება იმისი, რომ უკვე სხვა ძალის დახმარებით თურქებმა დამოუკიდებლად შეძლონ ამ ატომური ერთგულების ოპერირება, რაც ნამდვილად არ შედის რუსეთის ინტერესებში. Რაც შეეხება ენერგორესურსების გარდა კიდევ მეორე მთავარ ფაქტორს, ეს არის ის, რომ თურქეთი ძალიან არის დამოკიდებული როგორც პროდუქტების, ისე მცენარეული ზეთის მხრივ, როგორც რუსეთზე, ისე უკრაინაზე და განსაკუთრებით შავი ზღვის გადაზიდვებთან დაკავშირებით შექმნილი საფრთხების გამო ორივე მათგანის მიწოდება თურქეთისადმი საკმაოდ არის შემცირებული, რაც უკვე აისახება ისედაც ძალიან გაზრდილ ფასებზე და უფრო და უფრო მოახლოებული არჩევნების წინ ერდოღანის ხელისუფლებას საკმაოდ დიდ პოლიტიკურ საფრთხეს უქმნის. Საინტერესოა შავი ზღვის უსაფრთხოების თვალსაზრისით თურქეთს რა როლი აქვს და ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იმ საფრთხეებზე, რომელიც შესაძლებელია ასევე ამ საფრთხეებმა გადმოინაცვლოს საქართველოში. Ამ კუთხით, როგორც ნატო სახელმწიფო და ნატოს წევრი ქვეყანა და ასევე თურქეთის ინტერესებიდან გამომდინარე, რამდენჯერ თურქეთის ინტერესებში მათ შორის საქართველოს უსაფრთხოებაც და რა თქმა უნდა შავი ზღვის უსაფრთხოება პირველ რიგში. Შავი ზღვის შემთხვევაში ისტორიულად როგორც ოსმალეთის იმპერია, ისე თურქეთი საზღვაო კუთხით ყოველთვის პირველ რიგში ხმელთაშუა ზღვის პირველი სახელმწიფო იყო და ამ მხრივ შავი ზღვა მათთვის ისტორიულად ყოველთვის უკანა პლანზე იყო. მაგრამ ეს არ უნდა მივიღოთ ისე, რომ შავი ზღვა მათთვის მნიშვნელოვანი არ არის. Მართალია შავი ზღვის უსაფრთხოება ამ შემთხვევაში მათთვის ჯერჯერობით განსაზღვრება იმით, რომ ისინი სრუტეების დახურვის გზით შეცდებიან, რომ რუსეთის შავი ზღვის ფლოტის გემებით გაძლიერება არ დაუშვან და ამ მხრივ ეს მონტროს ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები შეასრულონ, მაგრამ მეორეს მხრივ, ვინაიდან მათი მთელი საზღვაო ძალები ხმელთაშუა ზღვაშია მოქცეული,
ძალიან ნაკლებად და სავარაუდო რომ ცებული სტატუს კვო რაიმე სახით შეცვალონ. რაც შეეხება საქართველოს ტერიტორიას, თურქეთისათვის საქართველო პირველ რიგში როგორც ბუფერული ზონა მთავარი, რადგანაც საქართველოსა და რუსეთს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ბუფერული ზონა კავკასიონის მთები ჰყოფს და გარკვეულ შემთხვევებში თუ კი საქართველო შეინარჩუნებს მეტწილად პროდასავლურ კურსს, თუნდაც ისეთ სიტუაციას, როდესაც მას მეტნაკლებად ექნება კონტროლი კავკასიონის მასივზე და ზოგადად საზღვრებზე, ეს თურქეთის საშუალებას მისცემს გამოათავისუფლოს ის ჯარი, რომელიც წესით და რეგით უნდა ყოფილიყო საქართველო-თურქეთის საზღვარზე და რომელიც იყო ცივიომის პერიოდში წედან საზღვარზე და ის გამოიყენოს მაგალითად სირიაში, ლიბიაში, თუნდაც ქურთისტანის მეთა პარტიასთან საომრად და თუ კი საქართველო გახდება რუსეთის სატელიტი, ისე როგორც არის მაგალითად დღეს ბელორუსი, ასეთ შემთხვევაში თურქებს როგორც ნატოს მიერ ნაპირობებულების საფუძველზე, ისე საკუთარი ინტერესების და იდეოლოგიური მიდრეკილებების გამო აუცილებლად მოუწევთ საკმაოდ მნიშვნელოვანი სამხედრო კონტინგენტის საქართველოს საზღვარზე გადმოსვლა, რაც ერთის მხრივ ძიმე თურქეთს დააწვევა მათ ბიუჯეტს, რომელსაც ისედაც სერიოზული პრობლემები აქვს, მეორეს მხრივ კი ისეთ ხელწერტილებში როგორიცაა სირია და ლიბია ბევრად უფრო პრობლემურს გახდეს მათ პოზიციებს და ამას მთელი რიგი გეოპოლიტიკური და შიდა პრობლემების გამწვავება შეიძლება მოხდეს თურქეთისათვის. დიახ, სანდრო, საინტერესო ასევე ვისაუბროთ იმ ხარდაჭერაზე, რომელიც თურქეთმა გამოუცხადა უკრაინას. ჩვენ ხედავთ, ხო, აირაქტარების გადაცემა, საუბარი იყო ეს 400-ების გადაცემაზე და ასევე სხვა სხვა ტიპის შეიარაღებაზე, მათ შორის ბერმა სახელმწიფომ თქვათ ამ თვალსაზრისით თავი შეიკავა და შემოიფარგლა ჰუმანიტარული დახმარებით. საინტერესოა, თურქეთი ამ ყველაფერს თქვათ რატომ აკეთებს და ასე ვთქვათ მსგავს ტიპის მხარდაჭერა რაზე მეტყოლებს მის მხრიდან? როდესაც საქმე ხება შეიარაღებას, ბაირაქტარებს და იგივე მაგალითად გარკვეულ საზღვაო მხარდაჭერას, მაგალითად არსებობდა შეთანხმება, რომ თურქეთ-უკრაინას ერთობლივი ძალებით უნდა ეშენებინათ გემები უკრაინის ფლოტისათვის. ამ შემთხვევაში აქ რამდენიმე ფაქტორია. პირველი არის ის, რომ თურქეთს ნამდვილად არ აწყობს ის, რომ რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა უკრაინაში გადამწყვეტი გამარჯვება მოიპოვონ, რადგანაც ეს ძალიან დაასუსტებს თურქეთის პოზიციებს იგივე სირიაში და რამდენიმე წლის განმავლობაში უკვე თურქეთის კონტროლის ქვეშ მყოფ იდლიბის რეგიონზე ნებისმიერი სახის შეტევა დიდი ალბათობით გამოიწვევს როგორც დევნილების ახალი ტალღის, ისე გამაგრებული შეიარაღებული ამბოხებულების თურქეთის ტერიტორიაზე გადასვლას. მისი შედეგების წინასწარ გაქვთ ძალიან რთულია და ეს თურქებაც კარგად იციან, ხოლო მეორეს მხრივ რუსეთის მთლიანად სხვა საკითხებზე გადართვა, განსაკუთრებით უკრაინის ომში ჩაფლობა, რაც გამოიწვევს სირიის ავტომატურად უკანა პლანზე გადასვლა, თურქეთს საშუალებას აძლევს ნელ-ნელა განმუხტოს იძლებში სიტუაცია ისე, რომ მინიმალური ზარალით გამოწვეს იმ გეოპოლიტიკური შეცდომიდან, რასაც იძლებელი ამბოხებულების ბოლომდე მხარდაჭერა ერქვა. და ამავე დროს თურქეთის ხელისუფლებას საშუალება ექნება, რომ ის ამბოხებულები, რომლებიც ამჟამად იძლებში არიან, გაცხრილ ის შემოწმების და განიარაღების შემდეგ მიიღოს თურქეთის ტერიტორიაზე, რაც მათ დერადიკალიზაციას და თურქეთის საზოგადოებაში ინტეგრირებას რაიმე პრობლემების გარეშე შესაძლებელს გახდის. ეს 400-ის გადაცემა რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ამ ვითარებაში? ჩვენ ცდილობთ რუსული წარმოების დანადგარებია ამ ვითარებაში, რამდენად წარმოიდგენიათ რომ გადაცემს თურქეთი და მეორე მხრივ ეს როგორ დაეხმარება თვითონ უკრაინას თავდაცვაში? ამ ეტაპზე ძალიან ნაკლებად სავარაუდოა, რადგანაც ეს 400-ების ფაქტორი თურქეთისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც რუსეთისადმი იმის გამოხატვა, რომ საჭიროების შემთხვევაში თურქეთი მართლაც მზად იყო რუსეთისათვის სასარგებლო გეოპოლიტიკური ნაბიჯები გადაეთქა. შესაბამისად, ეს 400-ების უკრაინისათვის გადაცემა არ არის ისეთი ნაბიჯი, რასაც ერდოღანი იოლად გადაკრავს. და უახლოს მომავალში არ უნდა ველოდოთ გარდა ერთი შემთხვევისა. თუ კი უკრაინაში რუსეთის კატასტროფული მარცხი გადაწყვეტილი გახდება, ასეთ შემთხვევაში ერდოღანი იძულებული გახდება აღიაროს, რომ მისი დაბალანსების პოლიტიკა არის მთლიანად ჩავარდნილი და რადგანაც მას აუცილებლად ექნება იმის საჭიროება, რომ რაიმე რადიკალური ნაბიჯი გადადგას დასავლეთთან ურთიერთობის სწრაფი რეგულირების მიზნით, ეს 400-ები ძალიან გამოადგება. რაც შეეხება ბაირაქტარების გადაცემის გამართლება თურქეთისათვის საკმაოდ იოლია, რადგანაც ბაირაქტარების შესყიდვაზე ისედაც არსებობდა კონტრაქტი უკრაინას და თურქეთის შორის რუსეთის დიდი უკმაყოფილების მიუხედავად და ომის პირობებში თურქებმა იმაზე მეტი ბაირაქტარიც რომ გადასცენ უკრაინას, ვიდრე
ეს კონტრაქტი იყო გათვალისწინებული რუსეთს ბევრი ბერკეტი არ აქვს რადგან კონტრაქტები უკვე არსებობს და უკვე მაჩვენეთ რომ ამ კონტრაქტებს მაინც ბოლომდე მიიღოთ რაც შეეხება სანქციებს აქ თურქეთს რომც უნდოდეს ის ვერ შეუერთდება რუსეთისადმი და ესე ეკონომიკურ სანქციებს რადგანაც ის ბევრად უფრო მეტ საკითხშია დამოკიდებული რუსულ რესურსებზე ვიდრე უბრალოდ ენერგო რესურსებია და უმნიშვნელოვანესია სწორედ ფქვილი და სხვა პროდუქტები იმის გათვალისწინებს რომ თურქეთში ამჟამად არის ძალიან სერიოზული სავალუტო და საინვესტიციო კრიზისი და თურქეთის ეკონომიკა ძალიან არის დამოკიდებული ეგრეთ წოდებულ ცხელფულზე, ანუ მოკლევადიან ინვესტიციებზე, ტურიზმის შემოსავალზე და ასე შემდეგ. არ არის გამორიცხული, რომ თურქეთის ხელისუფლება მართლაც მედოვნებდეს იმას, რომ რუსი ოლიგარქების მიერ თურქეთის ბანკებში ფულის შეტანა გარკვეულწილად შეამსუბუქებს ამ ეკონომიკურ და სავალუტო კრიზისს, თუმცა რამდენად იმუშავებს და რა შედეგები ექნება ამას, ძალიან რთული საქმეა, მაგრამ იმის თმაკი შეიძლება, რომ ეს ერთგვარი ლატარია, რადგანაც ნაკლებად სავარაუდოა, რომ რუსი ოლიგარქები ვერ ხვდებოდნენ იმას, რომ გარკვეულ შემთხვევებში არ არის გამორიცხული ერდოღანმა ბოლო მომენტში დასავლეთთან ურთიერთობის რეგულირების ნიშნით უკვე თურქეთის ბანკებში გათავსებულმა თქონებას დაადოს ყატახა და ამ რისკის არსებობის პირობებში ძალიან ნაკლებად დაასავარაუდო, რომ რუსული კაპიტალი თურქეთში დიდოდენობით შევიდეს. თურქეთის ხელისუფლება, როგორც თქვა ჩვენც იგივე ანტალიის ფორმატით და ასე შემდეგ, აქტიურად ცდილობს შუამავლის როლიც შეასრულოს რუსეთსა და უკრაინას შორის, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ თურქეთს დამოკიდებულება უფრო მეტი აქვს ორივე ქვეყანაზე, ვიდრე მაცეგავზენის მოსახდენი ბერკეტი. ძალიან ნაკლებად დაასავარაუდო, რომ ეს ყველაფერი უბრალოდ დიპლომატიური ჟესტის მიღმა წავიდეს. ნახოთ. მადლობა საუბრისთვის კიდევ ერთხელ და კარგად ზანდებოდით.